კახეთში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის გახსნილი ცენტრი დახურვის საფრთხის წინაშეა. სოფელ ანაგაში მშობლების მიერ დაარსებული დღის ცენტრის სისტემატურ დაფინანსებაზე ადგილობრივი გამგეობა უარს ამბობს. სიღნაღის გამგეობა მახსაზრდელების ტრანსპორტირებისთვის თანხა მხოლოდ ერთჯერადად გამოყო. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდების ნაწილმა დამოუკიდებლად ჭამაწერა და კითხვა სწორედ ანაგის ახლად გახსნილ ცენტრში ისწავლა. გიორგი არის 11 წელს, მაგრამ 7 წელს მანძილზე გავდიოდით რეაბილიტაციას. Რო ჩამოვედით და დავჭექით სახში. ნაზე ქუმსიაშვილს 7 წლების განმავლობაში თბილისში იაშვილის საავადმყოფოს დღის ცენტრში დახავდა. თუმცა ფინანსური პრობლემების გამო ოჯახს საბოლოოდ მშობლიურ სოფელში დაბრუნება მოუხდა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების რამდენიმე სხვა მშობელთან ერთად მათ ვაქირში მდებარე ამ სახლში შვილებისთვის დღის ცენტრი მოაწყეს. კახეთის რეგიონში მოსახლეობის მიერ დაარსებული ამ დაწესებულების შესახებ პირველად ლიბერალმა დაწერა. არ ჭამდა თავის ხელით. რა ვიცი, ალბათ ისიც ჩემი ბრალია, იმიტომ რომ ეს ერთი შვილი მყავს და ვერ შეჭამოს ესეთ რაღაც მქონდა. მაგრამ თურმე ყველაფერი შეძლებია. აბა მოდი ახლა გადავწიოთ გიორგი, გადავშალოთ ბებია, შენ გადავიშალე. მეორე სართულზე მდებარე პატარა ოთახში მრგვალმაგიდასთან მასწავლებელი 10-მდე ბავშვს ამეცადინებს. ქალბატონი, რომელმაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოზარდებსა და ახალგაზრდებს სახლი უსასყიდლოდ დაუთმო მთელ დღეს ბავშვებთან ერთად ატარებს. რომ დავინახე, რომ გიორგის დედი კვაჭმევდა და ის უკვე როგორც თოთო ბავშვი, როცა გიორგი არის ჩვეულებრივი მამაკაცი უკვე თავის ხელით აკეთებს ყველაფერს. რატომ გახსნა მარიგა დემეტრაშულმა საკუთარ სახლში დღის ცენტრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის? სადაც ვიყავი? ჩემ 13 წლის წინ სიკვდილს თავებში ჩავხედე და რამდენჯერმე მე შვილები მყავდა, თან შვილებს ეძებდი დიდი, მაგრამ მე ისეთ სიტუაცია შემექნა, რომ მყავდა მე ორივე შვილი ცუდად. ძალიან მინდოდა ამ ყველაფრიდან რომ გამოვედი ამ მდგომარეობიდან, ჯერ მაშინვე ფიქრობდი, რომ რაიმე ძალიან ისეთი სასიკეთო საქმე გამიკეთებინა. მინდოდა ძალიან პედაგოგობა და საერთოდ მიყვარს ბავშვები. თავარი პრობლემა ახლა ცენტრის შენარჩუნება. დაწესებულება თვეზე მეტია თვითდაფინანსებით მუშაობს. მშობლები ბავშვებს საჭმელსაც თვითონ უმზადებენ და ტრანსპორტირებად საკუთარი ხარჯით უხდებათ. სახლიდან მოგვაქვს და მორიგეობით დავდივარ და თან მორიგეობით უმზადებს საჭმელს. უფრო თამამი გახდა, უფრო ჭამის ხრივაც უფრო მეტად ჭამს. კიბეზე ამოსვლაც კი გვიჭირდა, ხელის ნამდვილად ვერ შეძლებს მოყანას. ტრანსპორტირების დაფინანსების თხოვნით მშობლებმა დღეს სიღნაღის გამგეობას მიმართეს. თუმცა ადგილობრივ თვითმართველობაში მშობლებს ჯერჯერობით ვერაფერს პირდებიან. ეს მშობლებმა შექმნეს საკუთარი ინიციატივით და თვლი რომ ამაში უფრო არასამთავრობო ორგანიზაციები უნდა ჩაერთონ. გამგეობა ამას ვერ დააფინანსებს, სრულად, რადგან ბიუჯეტში ეს თანხები მთლიანად გათვალისწინებული ვერ იქნება. სხვა კუთხით არის თანხები მოსაძიებელი, ამაში აუცილებლად გაუწევთ ახმარებას. ამ დროისთვის საქართველოში 18 წლამდე ასაკის 8645 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია რეგისტრირებული. მშობლები ამბობენ, რომ კახეთში, სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის არც ერთი მსგავსი დაწესებულება არ ფუნქციონირებს, ცენტრის არსებობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია.